ჩვენ ვისაუბრეთ დასახეთ მომავალი გეგმები ჩატარდება ორმხრივი ეკონომიკური თანამშრომლობის კომისია ივნისში საქართველოში ბათუმში და იქ კონკრეტული გეგმები იქნება უკვე დასახული თუ როგორ წავახალისოთ ჩვენს ქვეყნებს შორის უმნიშვნელოვანესი სტრატეგიული ურთიერთობა რომელიც საქართველოსა და უკრაინას შორის არსებობს ძალიან საინტერესო საუბარი იყო მე თქვენ იცით რამდენად რთულ მდგომარეობაშია დღეს უკრაინის ხელისუფლება უკრაინელი ხალხი ჩვენ მათ თანადგომას უცხადებთ ამ რთულ პერიოდში და დარწმუნებული ვარ უახლოეს მომავალში შესაძლებელი იქნება არსებული სიტუაციის დალაგება.